ლაპარაკობს რადიო თავისუფლება და ვაგრძელებთ რადიო თავისუფლების წინასაარჩევნო ციკლს საუბრებს პრეზიდენტობის კანდიდატებთან და გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ წარმოგიდგენთ პრეზიდენტობის კიდევ ერთ კანდიდატს გელა ხუციშვილს. ის წარმოდგენილია საქართველოს ძალოვან ვეტერანთა და პატრიოტთა პოლიტიკური მოძრაობის მიერ. მისი საარჩევნო ნომერი არის 35. ის გახლავთ პარტიის პოლიტიკური მდივანი. ბატონო გელა, მოგესალმებით. გამარჯობათ. და თქვენი ნება არის მე წინასაარჩევნო ფორმატში თავადაც სხვაგვარად ვიქცევი, სხვაგვარი ვარ, დავყვები თქვენს ნებას ამ შემთხვევაში. წავიკითხავ თქვენს ბიოგრაფიას თუ შეიძლება. დიახ. გელა ხუციშვილი გახლავთ თადარიგის პოლკოვნიკი, ისტორიის დოქტორი, მესამე თაობის თბილისელი გაქვთ მითითებული. თბილისის სახელმწიფო პედაგოგიური ინსტიტუტის ისტორიის ფაკულტეტი გაქვთ დამთავრებული, ასევე საბჭოთა კავშირის შინაგან საქმეთა სამინისტროს მოსკოვის მილიციის უმაღლესი სკოლა იურისტის კვალიფიკაციით, რუსეთის ფედერაციის მოსკოვის სამხედრო სასაზღვრო აკადემია სამხედრო შენაერთების ოპერატიულ-ტაქტიკური მართვის კვალიფიკაციით, ოქროს მედალზე. სხვადასხვა დროს ბრძანდებოდით ამბროლაურის რაიონის პირველი მდივანი, სასაზღვრო ჯარების სარდლის მოადგილე, საზღვრის დაცვის სახელმწიფო დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დოცენტი, გარდაბნის მუნიციპალიტეტის გამგებელი, ასევე საკრებულოს წევრი. დღეს ბრძანდებით თელავის სახელმწიფო პედაგოგიური უნივერსიტეტის მოწვეული დოქტორი. ბატონ გელას ყავს მეუღლე, 2 შვილი და 7 შვილიშვილი. ბატონ გელა, იმ ნაწილში, სადაც თქვენ უკვე საპროგრამო თეზისები გაქვთ ჩამოყალიბებული, რა გასაკვირია და ჭარბობს სამხედრო თემა. და დავიწყებ ამით მაშინ. რადგან საქართველოს პრეზიდენტი არის საქართველოს თავდაცვის ძალების უმაღლესი მთავარსარდალი, კონსტიტუციით მისთვის განსაზღვრული ერთ-ერთი მთავარი უფლებამოსილება გახლავთ ეს. მინდა ამ ნაწილით დავიწყოთ და კითხოთ, რა აკლია თქვენი აზრით დღეს, ხოლო თავდაცვა არ განსაზღვრავს თავდაცვის სფერო უსაფრთხოებას, მაგრამ ბრძანეთ, რა აკლია დღეს საქართველოს უსაფრთხოებას. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, გვადლობს კითხვისთვის. მართლაც რომ პრეზიდენტი მხოლოდ ამ რანგში არის სრული ძალაუფლების მქონე, თორე სხვა მხრივ ის მართალია მაღალი ლეგიტიმაციის პოლიტიკური ფიგურაა, მაგრამ უფლებებში შეზღუდული. თუმცა სწორედ ის გარემოება, რომ იგი საყოველთაო არჩევის წესით, პირდაპირ არჩევის წესით არის, აძლევს ძალიან დიდ მხარდაჭერას საზოგადოებისას. პრეზიდენტის საზროვნება და მისი მასშტაბები სტრატეგიული უნდა იყოს. დანარჩენი რაც შეეხება ფისკალურ პოლიტიკას და სხვა საკითხები, ეს უნდა იყოს მხოლოდ ტაქტიკური დონის სხვა საკითხებთან ერთად განხილული. რა აკლია დღეს უსაფრთხოების სფეროში საქართველოს? რეალობის შეგრძნება აკლია. რეალობის შეგრძნება. რა რეალობისა? ის რომ გარემოცვა საქართველოსი ძალიან ფრიად სახიფათოდ გადატვირთული არის. ჩრდილოეთით მას აკრავს კავკასიის ქედის მიღმა სტავროპოლის მხარეს 58 არმია 70,000-იანი ერთეულით, ამას ემატება ჯავშან ტექნიკა 3,000, ავიაცია 2,000. ტერიტორიაზეც. უყურეთ, პირდაპირ ესაზღვრება და მომართულია ჩვენი მისამართით. საერთო ჯამში 150,000 სამხედრო ერთეული ყავს პიროვნების სახით განლაგებული. აზერბაიჯანი, რომელსაც უზარმაზარი ეკონომიკური პოტენციალი აქვს, ასევე ჩვენ საზღვრებთან იმ საბაბით, რომ სომხეთთან კონფლიქტი აქვს, საკმაოდ დიდი რიცხოვნობის სამხედრო შენაერთებს ამყოფებს. აქვე უნდა გავითვალისწინოთ, რომ იგი დსთ-ის წევრია. შემდეგ მოდის სომხეთი, რომელსაც ასევე უსაფრთხოების ქოლგისწყებს ყოფია და რუსეთის ბაზების პარალელურად მის პირად შემადგენლობაც საქართველოს მიმართულებით, ასევე აზერბაიჯანთან კონფლიქტის გამო საკმაოდ დიდ შენაერთებს ფლობს. და შემდეგ თურქეთი, რომლის მესამე არმია პირდაპირ საქართველოს საზღვარზეა განთავსებული, ამას ემატება ჟანდარმერიის შენაერთები, საერთო ჯამში 300,000-მდე კაცი აი ასეთ გარემოცვაში მყოფი საქართველო, როცა მიდის მსოფლიოში ფაქტიურად ცივილიზაციათა ომი, ჰიბრიდული ომი თითქმის ყოველ მეორე. ბატონო გელა, არ დაგიწყიათ საქართველოს ტერიტორიაზე მყოფი რუსეთის ძალები? მე ეს საკითხი შეგნებულად დავტოვე ღიად, ვინაიდან ისინი იმყოფებიან კონფლიქტის ზონაში. და ეს კონფლიქტის ზონაა სწორედ აფხაზეთი და ცხინვალი, ანუ გაყინული კონფლიქტის ზონაში. ამ შენაერთებს ფაქტიურად მე აღარ ცავთვლი საქართველოს საზღვრებთან, მისული საქართველოს ტერიტორიაზე შემოსული სამხედრო ნაწილები არის და ფაქტიურად მათი მოქმედების არეალი წუთებით არის განსაზღვრული მასშტაბი, ძალიან სავალალო შეიძლება იყოს. აი ასეთ ვითარებაში ქვეყანას მე ვფიქრობ, რომ
რეალური ბიზნესობა აქ დაკარგული, ან მეორე საკითხია, რაღაცას გვიმალავენ, რაც ჩვენ არ ვიცით. 2008 წლის შემდეგ თლიან თუ არ ვთქვით საზღვაო ძალებზე, უარი ვთქვით საჰაერო ძალებზე, ფაქტიურად დავრჩით ერთადერთი საქმიანობო ძალების სამარად. რისი გაკეთება იყო შესაძლებელი, რადგან დარწმუნებული ვარ ამ სფეროს უფრო აქტიურად დაკვირდებით და არ გაკეთდა. პირველი ის რომ ქვეყანას სახელმწიფოს არ აქვს მყარად ჩამოყალიბებული სახელმწიფო სასაზღვრო პოლიტიკა. ჩვენ ძალიან გაუგებრალ მდგომარეობაში ვართ. 1980 კილომეტრი სიგრძის საზღვარი ფაქტიურად ჩვენ არ აქვს სამართლებრივად გაფორმებული ნორმალურად გარდა თურქეთისა და ისიც უკვე სათუა არის თუ არა იქ მდგომარეობა ნორმალური. ამას ემატება ეკონომიკური და დემოგრაფიული ექსპანსია, უпростоა დემოგრაფიული ექსპანსია, რომელიც გამოწვეული არის უცხო ქვეყნის მოქალაქეთა მასიური შემოდინებით საქართველოში, რასაც თავისთავად ფინანსური რესურსების მოყვება და შემდგომში ეს მოსახლეობა ჩვენს ადგილობრივ მოსახლეობასთან შედარებით ეკონომიკურად უფრო მძლავრად არის. თუმცა მე ყოველგვარი დისკრიმინაციის წინააღმდეგი ვარ, მაგრამ არალეგალური მიგრაცია, რადგანაც იგი ტრანსსასაზღვრო ორგანიზებული დანაშაულის კატეგორიაში გადის, უნდა სამართლებრივი დევნის ქვეშ იყოს. ეთანხმებით ამაში. რადგან იგი დანაშაულია. ამას ემატება ის გარემოება, რომ ჩვენ უმძიმესი დემოგრაფიული მდგომარეობა გვაქვს. მე მქონდა წილად მხვდა, ესე იგი, ბედნიერება თუ შეიძლება ამას დაარქვა, რომ უკვე წლების მანძილზე საქართველოს საზღვრისპირა რეგიონებთან მქონდა ჯერ კიდევ ჩემი სამოქალაქო საქმიანობის დროს, შემდეგ 10 წელი სასაზღვრო ჯარებში ყოფნის დროს და ფონით დღითი დღე უფრო მძიმდება და უარესდება. ბოლო კვლევები ვნახე აზოტ თოთაძის დემოგრაფიის საინტერესო პიროვნება არის. ფრიად მძიმდება იქ, სადაც მოსახლეობა წმინდა ეთნოსით არის ქართული და მაქსიმალურად მცირეა, ხოლო იქ, სადაც ჭრელი საზოგადოება გვყავს, პროცენტული რაოდენობა მინიმალური არის. აი ეს გზებია მოსაძებნი, როგორ უნდა მოხდეს ამ ყველაფრის გასწორება. ჩვენ თუ არ შევძლებთ დემოგრაფიული ფონის გამოსწორება, თუ დაუმატებთ ამას, რომ მთლიანად გადავლილია აფხაზეთიდან და ცხინვალიდან ქართული მოსახლეობა, ჩვენ მთლიანობაში უკვე ფაქტიურად ტერიტორიას დაკარგული გვაქვს. ალბათ დამისვათ კითხვას და მე მინდა გითხრათ თქვენ ერთი გარემოება, რითაც მინდა ავაწყო მთლიანად ჩემი დღევანდელი თქვენთან საუბარი. პრეზიდენტის ერთადერთი ყველაზე ლეგიტიმური უფლება, ეს არის საგარეო ურთიერთობა და სფეროში წარმოადგენა. კი, ამაზე გადავალთ აუცილებლად დემოგრაფიაზე მინდა რომ უფრო კარგად განმარტოთ. წმინდა ეთნოსი ახსენეთ, სასაზღვრო, ასე ვთქვათ, ზოლში გულისხმობდით ისე? დიახ, სასაზღვრო ზოლში. ეს საკითხი ერთხელ წამოწეულა სხვადასხვა პოლიტიკოსის მიერ, თუმცა რა შეიძლება ამ თვალსაზრისით გაკეთდეს პრეზიდენტის მიერ, თუ კი ამას თქვენ თვლით მნიშვნელოვან საკითხს? ვინაიდან ქვეყნისთვის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი მისი ტერიტორია, ჩვენ დავკარგავთ ტერიტორიას და აღარ ვიქნებით ერი, ვიქნებით ეროვნება. ამდენად ტერიტორიული მთლიანობის გარანტი პრეზიდენტია კონსტიტუციურად. მიმაჩნია, რომ ქვეყნის მთავარი სასაზღვრო წარმომადგენელი პრეზიდენტი უნდა იყოს. ეს რას გულისხმობს, იცით? მეზობელ სახელმწიფოებთან წარმოქმნილი სასაზღვრო კონფლიქტები, მათ და ჩვენ შორის საზღვრის დელიმიტაცია, დემარკაცია, ეს საკითხები საგარეო საქმეთა სამინისტროს ქვემდებარია, მაგრამ ამ შემთხვევაში პრეზიდენტი უნდა იყოს მთავარი წარმომადგენელი, რომელიც უშუალოდ იქნება ინფორმირებული ყველა პროცესთან დაკავშირებით. მით უმეტეს მისი შეზღუდული უფლებების პირობებში ეს მაინც უნდა დარჩეს მას, ეს არის ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის გარანტი. ახლა აღორძინებია გასტარებელი, აქ ძალიან მარტივი. პირველად ქვეყანა უნდა შეიმუშაოს სასაზღვრო პოლიტიკა, სახელმწიფო სასაზღვრო პოლიტიკა, ან საზღვრის პრიორიტეტები. ჩვენ გვაქვს კანონი სახელმწიფო საზღვრის შესახებ, რომელიც ფაქტიურად არ მუშაობს იმის გამო, რომ სასაზღვრო ზოლი ეს არის 500 მეტრიანი მონაკვეთი, რომელიც არ შეიძლება იყოს სამეურნეო დანიშნულებით გამოყენებული, დღეს პრივატიზირებული არის. ეს საკითხია გამოსასწორებელი და უნდა გამოყენებული იქნას ყველაზე მნიშვნელოვანი რესურსი, რომელიც დღესდღეობით თავსატკივარია ყველაფრის სოციალურ და სხვა სფეროებში, ეს არის ვეტერანები. ეს არის ახალგაზრდა ასაკის ჯერ კიდევ შუა ასაკის ადამიანები, რომლებიც ფაქტიურად დაუსაქმებელი. აი მათი განსახლება უნდა მოხდეს სასაზღვრო ზოლში და უნდა გატარდეს კონფიდენციალური დემოგრაფიული პოლიტიკა, რასაც რა თქმა უნდა ვერ გავასაჯაროებთ, ვინაიდან ეს არის სახელმწიფო სარგებლობის დოკუმენტებში ასახული. შემთხვევით არ ვახსენეთ თქვენ დემოგრაფი ანზორ თოთაძე ახსენეთ და შემთხვევით არ გავუსვი ხაზი წმინდა ეთნოსი როცა ამბობთ, რას გულისხმობთ, რომ განმარტოთ? ავტოქტონური ერი რომელიც არის საქართველოს ძირითადი მოსახლეობა. ჩვენ ნუ დაგვავიწყდება ეს, რომ საქართველო მისი ტერიტორიით, მისი წყლებით ყველა აერით ეკუთვნის ქართველ ერს. საქართველოს მოქალაქეებს. ქართველ ერს ჯერ
და შემდეგ რა თქმა უნდა კონსტიტუციურად საქართველოს მოქალაქეებს. ჩვენ თუ ეს ბალანსი დავარღვიეთ და დავარღვიეთ ისეთი ფორმით, როგორითაც ვარღვევთ გავხსნით საზღვრები, გავუშვით ჩვენი მოსახლეობა საზღვარგარეთ, ხოლო მათ როგორც კი სხვა ქვეყნის მოქალაქეობას იღებენ, საქართველოს მოქალაქეობას ვაკარგვიებთ და ქვეყანას ვავსებთ უცხო ქვეყნის მოქალაქეებით, რომელთა წარმომავლობაც არ ვიცით, ეს დისბალანსი საბოლოოდ დაგვიბრუნდება. აქვე მინდა მოქალაქეობის საკითხთან დაკავშირებითაც მოგახსენოთ, მე ვფიქრობ, რომ აუცილებელი ხდება ინიცირება საკითხის კანონში მოქალაქეობის შესახებ უნდა ჩაეწეროს მოკლე ეთნიკური ქართველი, რომლის დედა ან მამა ქართველია, ითვლება საქართველოს მოქალაქედ, სადაც არ უნდა ცხოვრობდეს იგი. ეს არის ერთადერთი საშუალება, რითაც ჩვენ შევძლებთ ქართველი მოსახლეობის დემოგრაფიული ფონის ამაღლებას. სხვა ჩვენ მოკლე ხანში გამოსწორების საშუალება არ აქვს. კეთილი, აღარ გავაგრძელებ ამაზე. ბატონო გელა, თქვენ გიწერიათ, რომ პრეზიდენტად არჩევის შემთხვევაში გამოიყენებთ უფლებამოსილებას, რათა აღდგენილ იქნა სტატუს კვო 2005 წელს ვეტერანთა კანონის შეჩერებასთან დაკავშირებით, რათა ვეტერანებს აღუდგეთ ჩამორთმეული ლგოტები. ჩამორთმეული უფლებები. ეს გიწერიათ პირველ რიგში. მე ვაწარმოვადგენ, ჩემი ამორჩეველი არის სტაბილური, მყარი ამორჩეველი, ეს არიან ვეტერანები. აქ ვეტერანებში მე არ გულისხმობ მარტო ომის ვეტერანებს, ეს არიან სამხედრო ძალების ვეტერანები, ეს არიან პედაგოგები, ეს არიან დიდი არმია გუშებისა და იმ სპეციალისტების, რომლებმაც ღირსეულად მოიხადეს თავისუფალი ქვეყნის წინაშე. მაგრამ კონკრეტულად რაც შეეხება ვეტერანთა ლგოტებზე, ორი მომენტი არის, არა მარტო ეს კანონი უნდა იქნეს დაბრუნებული უკანას მიხეილ სააკაშვილის მიერ იქნა შეჩერებული, არამედ ასევე უნდა გადაყიდული იქნეს სტატუსი სამხედრო მოსამსახურის შესახებ. ვინაიდან კატასტროფული მდგომარეობა ადამიანები, რომლებიც 20 წლამდე ერთი თვით ადრე, ორი თვით ადრე დათხოვნილი არიან სამხედრო ძალებიდან, ამან მასიური სახე მიიღო. ფაქტიურად ყოველგვარი პრეფესიისა და უზრუნველყოფის გარეშე რჩებიან, ხოლო ახალი დასაქმების სფეროში გადამზადებაც არ ხდება მათი და ეს არის ბედისანაბერა მიტოვებული საზოგადოების სერიოზული ნაწილი, რომელსაც ვიცი აქვს. რა ნაწილია მოსახლეობის რაოდენობა? პროცენტული რაოდენობა. თუ თქვენ დააკვირდებით, პროცენტული ან აბსოლუტური როგორ? შეხედეთ, თქვენ პროდუქტიული მოსახლეობის დიდი ნაწილი საქართველოსდან გასულია. ფაქტიურად ეს მოსახლეობის 40-50% თუ 40% მაინც არის. მე ვხედელობაში მარტო სამხედროები არ ამყავს. ვხედელობაში მყავს ადამიანები, რომლებმაც ჯერ ვერ მიაღწიეს 65 წლის ასაკს და 60 წლის ასაკს. თვით დასაქმება, ესეც ეს რა ადვილი ფორმა არის, მაგრამ რა ვერაგული. ჩვენთან ამბობენ, თუ ადამიანი მიწის ფართოს ფლობს, ის არის თვით დასაქმებული. მაგრამ როდესაც შემოყავს ქვეყანაში ცხოვრების უფლებით უცხო ქვეყნის მოქალაქე და მას ვალდებულებას იღებს, რომ შენ იგი დაასაქმო, ერთ-ერთი გამოსავალია მიწა მისცე. ან იჯარით, ან ისე და თვით დასაქმებულია ისიც შემდეგ. ნახეთ, როგორ ერთმანეთის გამომრიცხავი არ გავასხვისებ მიწას, მაგრამ შემოყვანილი უნდა დავასაქმო და ვაძლევ მიწას, რომ დასაქმდეს. რა პროცესს გულისხმობთ, იქნებ დააზუსტოთ, იმიტომ რომ არა ვალდებულება საქართველოს სახელმწიფოს ვერ ექნება სხვა ქვეყნის საქართველოს სახელმწიფო როგორ არა აქვს ვალდებულება, ჩვენ მივუერთით კონვენციას ტოლვილთა შესახებ და ამ კონვენციის ძალით ჩვენ ვალდებული ვართ ჩვენს ქვეყანაში შემოსული მოქალაქე ცხოვრების მიწაზე არა ელაპარაკი, დავასაქმოთ. და ის მოქალაქე მოგმართავს თხოვით და გეუბნება დასაქმება მინდა და იჯარით მომეცი მიწა. შენაძლევობას იჯარით მიწას, მაგრამ არ ითვალისწინებ იმ გარემოებას, რომ ამ პერიოდში ის შვილებს აჩენს და ისინი ხდებიან საქართველოს მოქალაქეები მომავალში ნატურალიზაციის გზით და ეს ტერიტორია თანდათან გადადის უკვე სხვის ხელში. თუ კი საქართველოს მოქალაქეა სხვა როგორ ღამე? იცით რაშია საქმე, მოდით ესე გადავწყვიტოთ, რომ მე მაქვს გამოგიგზავნით შემდეგ თქვენ უბრალოდ გასაცდომად ჩემი ნაშრომი დემოგრაფიული და ეკონომიკური ექსპანსია. ეს კლასიკური ფორმა არის, არა მარტო საქართველოსთვის, მთელ მსოფლიოშია გაფორმირებული. საზღვისპირა რაიონში შემოდის მესამე ქვეყნის მოქალაქე, კომპაქტური განსახლება ხდება მათი, ამას მოყვება შემდეგ ფინანსური რესურსი, ამის შემდეგ იწყება ეკონომიკური დამოუკიდებლობის სფერო იქნება, კი საქართველოს მოქალაქეობასაც ღებულობს, მაგრამ უჩნდება სეპარატისტული განწყობა და ის იქნება არ უჩნდება ბატონო გელა. ჩვენ მაგალითმა დაგვიდასტურა, რომ წმინვალი, აფხაზეთი და ცოტა სხვაც კიდევ. ყოველ შემთხვევაში მოქალაქეები საქართველოსი, რა თქმა უნდა, თანაბარგნი უნდა იყოს კონსტიტუციით. კეთილი, თქვენ ასე ხედავთ, გასაგებია. ბატონო გელა, აუცილებლად საგარეო ასპარეზზე პრეზიდენტი საქართველოსი. როგორ წარმოგიდგენიათ თქვენი თავი? რა იქნება თქვენი აქტივობის ძირითადი მიმართულებები, ძირითადი ნაწილი, ძირითად დროს რას დაუთმობთ?
ჩვენ უნდა გადავხედოთ გავლილ ისტორიასაც და მაგალითები ძალიან ბევრი გვაქვს პირველი რესპუბლიკიდან გამომდინარე, როცა დამოუკიდებლები ვიყავით. ცოტა უფრო ადრეც, როცა ბედს ვეძებდით ხან საფრანგეთსა და ხან კიდე გერმანიაში. ხან რუსეთში. ხან რუსეთში თუნდაც, ხო. მე გამოდივარ, ეხლა გავიხსენებ უბრალოდ ლორდ პამილტონს, რომელმაც ლორდთა პალატაში წარმოთქვია სიტყვები. სახელმწიფოს არ უნდა ყავდეს მუდმივი მტრები, დარც უნდა ყავდეს მუდმივი მეგობრები. მას უნდა ჰქონდეს მუდმივი ინტერესები. რა არის ეს ინტერესები თქვენი ხედვით? მე ბევრისგან არ მომისმენია. საქართველოს მუდმივი ინტერესებია ის, რასაც მუდმივად ედავებიან. ეს არის ტერიტორია. ეს არის მიწა. და იცით რა არის საოცარი? ბევრი პოლიტიკოსი რატომღაც ასხვევებს ერთმანეთს ტერიტორიას და მიწას. საქართველოს ტერიტორია არის მიწა, ჰაერი და წყალი, რომლებზეც ვრცელდება მისი იურისდიქცია. ნახეთ როგორ შემცირდა ჩვენი ტერიტორია. რუსეთი ოკუპანტია, მაგრამ რუსეთის ოკუპანტია 29000 კვადრატული კილომეტრი თურქეთის ტერიტორიაზე არის ქართველი მოსახლეობის ჩათვლით. 4000 კვადრატული კილომეტრი სომხეთის ტერიტორიაზეა. 3800 კვადრატული კილომეტრი აზერბაიჯანის ტერიტორიაზეა. ჩვენ ამ ლოგიკას თუ მივყვებით, ამ ლოგიკას თუ მივყვებით, ჩვენ უნდა გავატაროთ პოლიტიკა, რომელიც მოგცემს საშუალებას შევინარჩუნოთ ის მდგომარეობა, რა მდგომარეობაც გვაქვს. 1991 წლის 21 დეკემბრის მდგომარეობით ჩვენ გამოვედით საბჭოთა კავშირიდან, ვცნო სოფლიო თანამეგობრობამ კონკრეტულ საზღვრებში და ჩვენ სადაო სხვასთან არ აგვაქვს ამის მიღება, მაგრამ აი ამის დაბრუნებისა და ამის უზრუნველყოფის სავალდებულება კი გვაკისრია ყველა დონის პოლიტიკურ მოხელას და ფიგურას. და რას აკეთებს პრეზიდენტი თქვენი აზრით ამ? პრეზიდენტი პირველ ყოვლისა ამ შემთხვევაში ვაგრძელებთ და ვიყენებთ ჩვენს კავშირებს და ვაგრძელებთ მუშაობას აფხაზ და ოს ვეტერანებთან. და ჩვენ პირდაპირ მინიშნებული მაქვს, როგორც ჩემ ჩამონათვალში, რომ 2020 წლის აგვისტოში უკვე რეალურად დაიწყება ოჩამჩირეს, გალისა და კოდორის ხეობაში მოსახლეობის უდანაშაულო მოსახლეობის დაბრუნება, რომლებიც იმ პერიოდისთვის მხოლოდ ძევლები იყვნენ და დევნილი თავისი მიწიდან. აქ ჩვენ არ აქვს ამის წაკითხვის საშუალება, ცოტა მეტი რომ უთხრათ. ვეტერანების აი ამ ჩვენ შორის მიდის დიალოგი და მიდის საუბრები. ნუ გონიათ რომ აფხაზეთის მხარეს დარჩენილი ის დაომარი ხალხი, რომლებიც დაუშვათ ერთ დროს იარაღით ხელში თავისი გაგებით იცავდნენ თავის ტერიტორიას, ეს მათი უფლებაა იქნებონ ესე. კმაყოფილი იყვნენ შედეგებით, რაც მათ მიიღეს საბოლოო ჯამში. ყველა მიხვდა რომ ომი არასდროს არ იქნება და არც არის პრობლემის გადაწყვეტის საშუალება. ომი არის საშინელება, რომელმაც არავის სიკეთე არ მოუტანა. ამიტომ ჩვენ შორის დიალოგი დაწყებული არის და ეს დიალოგი დამთავრდება. აქ თუმცა არ გულისხმობ მე იმას, რომ საუბარი გვექნება აფხაზეთსა და ცხინვალის სტატუსზე. ეს ხანგრძლივი პროცესია და ეს პროცესი უნდა წარიმართოს მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიანი დიპლომატიური გზით. ჩვენ ლაპარაკი გვაქვს მოქალაქეთა დაბრუნებაზე და დააკვირდით იქ ჩვენ რო ვძახით რომ მოქალაქეობის შესახებ კანონში უნდა შეტანილი იქნას ეთნიკური ქართველი, სადაც არ უნდა ცხოვრობდეს საქართველოს მოქალაქე თითქლება. აფხაზეთის ტერიტორიაზე მოქალაქეთა დაბრუნება შეიძლება მოყვეს იქიდან გარკვეული იურიდიული ბარიერები, რომლის გადალახვაც მოითხოვს რაღაც დათმობებს, მაგრამ ჩვენ ყველა შემთხვევაში მოქალაქეების დაუფლება კანონიერი უნდა ავადგინოთ და ეს ხალხი თავის ტერიტორიაზე, თავის აცხოვრებაში. რატომ დააბრუნებს ოკუპანტის ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოსახლეობას, რომელიც მან გამოყარა? სწორედ იმიტომ, რომ ეს არის საერთაშორისო დანაშაული, სამხედრო დანაშაული და ამ შემთხვევაში აი დიალოგიც იმიტომ მიდის ჩვენ შორის, რომ ობიექტურად გადავწყვიტოთ საკითხი და მივიდეთ კონსენსუსამდე. ტერიტორიებზე ვეტერანები წყვეტენ? თქვენ გახსოვთ, მე რა გითხარით, პრეზიდენტის უფლებამოსილება შეზღუდულია, მაგრამ ლეგიტიმაცია აქვს მოსახლეობის მეთქი. ძალიან ფართო ლეგიტიმაცია საზოგადოების მხარდაჭერით და მე იმედი მაქვს და დარწმუნებულიც ვარ, რომ ეს შედეგს მოიტანს. იქვე მინიშნება მაქვს, რომ 2021 წელს უკვე ახალგორის რაიონში იქნება მოსახლეობის დაბრუნება დაწყებული და რამოდენიმე სოფელი მაქვს იქ დასახელებული მე. ეს არის კეხვი, ქემერტი, თამარაშენი და კოშკები. ეს იქნება, ამას გეუბნებით სრული პასუხისგებლობით. მანო გელა, მომავალ პრეზიდენტს ექნება ბუნებრივი მოცემულობა ის მართველი ძალა, რომელიც არის დღეს ქვეყანაში. ის მთავრობის შემადგენლობას არ გულისხმობს, კი საკმაოდ ხშირად იცვლება ხოლმე. რომელსაც საზღვრავს მართველი ძალა კონკრეტულად ქართული ოცნება. როგორ წარმოგიდგენიათ ეს თანამშრომლობა იმ საკითხებზე, რაზეც თქვენ ახლა ილაპარაკეთ? წუთი გაქვთ ამისთვის, რომ მიპასუხოთ. მე ვფიქრობ ასე და ასეც უნდა იყოს. პრეზიდენტი ზეპარტიული ფიგურა უნდა გახდეს, თუმცა მაღალი ლეგიტიმაციის პოლიტიკური ფიგურა არის. მხოლოდ და მხოლოდ თანამშრომლობა, მხოლოდ და მხოლოდ კონსენსუსი, მხოლოდ და მხოლოდ ურთიერთ გაგების პრინციპებზე უნდა იქნას.
საქართველოს უნდა დამთავრდეს აღრევა პრინციპების. მე უნდა დავასაბუთო და შენ უნდა დაიჯერო. თავრობასთან თანამშრომლობა მხოლოდ უნდა იყოს ურთიერთგაგების პრინციპზე დამყარებული. აქვე უნდა გვავიწყდება ერთი აქსიომა, რომ სახელმწიფო ეს არის ძალადობის მექანიზმი და მისი დასაყრდენია არმია და სხვადასხვა რამე. ამიტომ სახელმწიფოს სისტემას ამაგრებს ძალოვანი სტრუქტურები, ხოლო პოლიტიკას ატარებს ის ხელისუფლება, რომელიც ძალაუფლების სათავეშია მოსული. მე ვფიქრობ, რომ ყოველგვარი ჯანყი და ყოველგვარი დაპირისპირება უნდა დამთავრდეს და ერთადერთი მთავარი ამოსავალი სახელმწიფო ინტერესები უნდა იყოს ყველა პოლიტიკური მოძრაობისა და სახელმწიფო ხელისუფლებისთვისაც. დიდი მადლობა, გელა, სტუმრობისთვის. დასრულდა ჩვენი დრო. გელა ხუციშვილი, საქართველოს ძალოვან ვეტერანთა და პატრიოტთა პოლიტიკური მოძრაობის პოლიტიკური მდივანი, პრეზიდენტობის კანდიდატი ნომრით 35 გახდათ ჩვენი ეთერის სტუმარი. დიდი მადლობა თქვენ და დიდი მადლობა მსმენელს და მაყურებელს. ჩვენ გავაგრძელებთ პრეზიდენტობის კანდიდატებთან საუბრებს, ლაპარაკობს რადიო თავისუფლება.